ბოჭორიშვილის კლინიკაში დაინსტალირდა უახლესი თაობის მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფის Siemens Magnetom Vida 3 ტესლა, რომელიც პრემიუმ კლასის სისტემაა. მოგესალმებით, მე გახლავართ ანა ჩეკურიშვილი, ბოჭორიშვილის კლინიკის რადიოლოგიური სამსახურის ხელმძღვანელი. ვისაუბრებ აღნიშნული აპარატის შესაძლებლობებსა და უპირატესობებზე. აღნიშნული აპარატი ინტეგრირებულია ხელოვნური ინტელექტით, ეგრეთ წოდებული Deep Resolve სისტემით, რომელიც უზრუნველყოფს უმაღლესი ხარისხის გამოსახულებას, კვლევის ხანძრობის შემცირებას და მაქსიმალურ კომფორტს პაციენტებისთვის. აპარატს გააჩნია განიერი 70 სანტიმეტრიანი გვირაბი და შემცირებული აკუსტიკური ხმაურის სისტემა, რაც კვლევის პროცესს პაციენტისთვის მარტივს და შეუფერხებელს ხდის, მათ შორის იმ პაციენტებისთვის, ვისაც დახურული სივრცის შიში აქვთ. აპარატი აღჭურვილია ინტეგრირებული ვიდეოეკრანით, სადაც პაციენტს შეუძლია სასრული ვიდეოს ყურება კვლევის განმავლობაში, ასევე ორთოპედიული მატრასით, რომელიც სხეულის ფორმას ერგება და კვლევას კიდევ უფრო მეტად კომფორტულს ხდის. მაღალი გარჩევადობის გამოსახულება საშუალებას გვაძლევს ადრეულ ეტაპზე გამოვავლინოთ როგორც ნევროლოგიური და ონკოლოგიური, ასევე ძვალსახსროვანი პათოლოგიები, ხოლო ბიომატრიქსის ტექნოლოგია ავტომატურად ეგუება თითოეული პაციენტის ინდივიდუალურ ანატომიას, რაც ამცირებს განმეორებითი კვლევის საჭიროებას. ზუსტი და დროული დიაგნოსტიკა ეფექტური მკურნალობის აუცილებელი წინაპირობაა. გიჩვენთ რეგულარულად ჩაიტაროთ სამედიცინო კვლევები და საჭირო შემთხვევაში მიმართოთ კვალიფიციურ სპეციალისტებს. ბოჭორიშვილის კლინიკა და მისი რადიოლოგიური გუნდი მზადაა შემოგთავაზოთ მაღალი ხარისხის მაგნიტურ-რეზონანსული კვლევა.